საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს და ღვინის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით უკვე მესამე წელია ქართული ღვინის დღე აღინიშნება. თუმცა წელს ეს დღე კვირეულად გადაიქცა, რომელიც დღეიდან იწყება და 2 ოქტომბრის ჩათვლით გაგრძელდება. როგორია ღვინის კვირეულის გეოგრაფია და რა ღონისძიებებს თავაზობს სტუმრებს? ემაზე ეკონომისტი სტუმრია, სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე ნოდარ კერესელიძე. მოგესალმებით ბატონო ნოდარ. მოგესალმებით, მივესალმებით ხმის მაყურებელს. ბატონო ნოდარ, რომ დავა კონკრეტოთ, რატომ გადაწყვიტეთ ღვინის დღის ნაცვლად კვირეულის ორგანიზება და რამდენად ტრადიციული სახე ექნება ამ კვირეულს დარჩება კვირეულად თუ მოსალოდნელია რომ ღვინის დღე ერთ ფიქსირებულ თარიღად გადაიქცეს? ქართული ღვინო იმდენად მნიშვნელოვანი ფენომენია ზოგადად ქართული კულტურისთვის, ყოფისთვის, ისტორიისთვის და ასე შემდეგ, რომ ერთი დღე ნამდვილად არ არის საკმარისი იმისთვის, რომ მოიცვა ყველა ის ასპექტი, რაც დაკავშირებულია ქართულ ღვინოსთან. ამიტომ წელს გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა კვირეული ქართული ღვინის, სადაც არამხოლოდ გამოფენა, დეგუსტაცია, გაყიდვა მოხდებოდა ქართული ღვინის, არამედ ამ კვირეულის ფარგლებში მოხდებოდა სხვა ღვინოსთან, მევენახეობასთან დაკავშირებული, თქვათ, მიმართულებების მეტაწარმოჩინება და ამიტომ ნამდვილად ერთ დღეში ვერ ჩაეტეოდა ეს ღონისძიებები და გადაწყდა, რომ გაკეთებულიყო კვირეული. ბატონო ნოდარ, რამდენადაც ცნობილია, ღვინის კვირეული მთელი საქართველოს მასშტაბით ჩატარდება. რომ დავა კონკრეტოთ, რომელ ქალაქებში თუ სოფლებში გაიმართება ღონისძიებები და იქ სტუმრების ჩაყვანას რამე ორგანიზებული ხასიათი ხომ არ ექნება? დიახ, ძირითადად კონცენტრირებული იქნება სამ ლოკაციაზე, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, კახეთი, თელავის მუნიციპალიტეტი, თბილისი და წყალგოქსიახლე, მარნეულის მუნიციპალიტეტი. ნერდან მოგეხსენებათ, რომ ქართული ვაზის არქეოლოგიის ისტორია, ასე ვთქვათ, სწორედ მარნეულის მუნიციპალიტეტით იწყება. ეს არის კერა ჩვენი მეღვინეობის ისტორიისა და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ წელს მარნეულის მუნიციპალიტეტშიც ჩავატაროთ ღონისძიება. იქ გაიმართება სახალხო დღესასწაული, ღვინის ფესტივალი, ასევე თელავი ვახსენებ. კვირეულის მიწურულს დაგეგმილია ტრადიციული ფესტივალის თელავინოს ჩატარება კვირეულის ფარგლებში და დასკვნითი ღონისძიება იქნება თბილისში, რა თქმა უნდა, ეს იქნება რიყის პარკი, სადაც გამართება ფესტივალი, გამოფენა, დეგუსტაცია ქართული ღვინის. ამასთან დაკავშირებით, ბატონო ნოდარ, რა ღონისძიებებია დაგეგმილი? იქნება უფრო კონკრეტულად ახსენოთ, ღვინის რამდენად მრავალფეროვანი ასორტიმენტი იქნება წარმოდგენილი და ვინ მიიღებს მასში მონაწილეობას? კი ბატონო, როგორც აღნიშნე, იქნება ტრადიციულად გამოფენა, დეგუსტაციები თბილისში, თელავში, მარნეულში. დასრება თავისუფალი იქნება ალბათ, ხო? დასრება თავისუფალია, რა თქმა უნდა, მონაწილეობას იღებს 30-მდე ქართული ღვინის კომპანია ამ გამოფენებში, რაც მნიშვნელოვანია და ძალიან სასიხარულოა. წარმოდგენილი იქნება ასევე ბოლო პერიოდში დაარსებული კოოპერატივების მიერ ნაწარმოები პროდუქცია, ასევე მოხდება მცირე მარნების პოპულარიზაცია, წარმოჩენა, მაგალითად პირველი ღვინის ქარხნის სარდაფში იქნება, მარანში იქნება წარმოდგენილი მცირე ღვინის მარნები, მოხდება გაცნობა მათი საზოგადოებისთვის. ასევე დაგეგმილია უკანასკნელ პერიოდში მევენახეობა, მეღვინეობის დარგთან დაკავშირებული გამოცემების, ასე ვთქვათ, პრეზენტაცია, მონოგრაფიული ნაშრომების, ეს მოხდება ეროვნულ ბიბლიოთეკაში. ასევე იგეგმება ქართულ ღვინოზე გადაღებული ფილმის ჩვენება და რა თქმა უნდა, ფილმის ჩვენება ყველა ქალაქში ჩატარდება, რომელიც თქვენ ახსენეთ. არა, ღვინის ჩვენება იქნება ასევე ღვინის ქარხნის ტერიტორიაზე, ახლად გახსნილ მარანში მოხდება ამ ფილმის ჩვენება. მინდა ასევე ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადოთ ჩვენს პარტნიორებს ამ ღონისძიებებში, ეს ქალთა ასოციაცია ქართული ღვინო, კახეთის მეღვინეთა გილდია, სომელიეთა ასოციაცია და ღვინის ტურიზმის ასოციაცია. ეს უკანასკნელი მაგალითად კვირეულის მიწურულს კახეთში ახალგაზრდებისთვის, სტუდენტებისთვის აწყობს ტურს კახეთში, სადაც მოხდება მარნების დათვალიერება. ანუ ეს იქნება სადღაც მომავალ ხუთშაბათი, პარასკევი, ახალგაზრდებმაც რო იცოდეს. დიახ, დიახ, 30 სექტემბრისთვის არის ეს დაგეგმილი. ასევე მნიშვნელოვანია ღვინის კონკურსი, რომელიც ჩატარდება, რიგით მესამე ეროვნული კონკურსი, ამის ორგანიზატორი გახლავთ სომელიეთა ასოციაცია. და სწორედ დასკვნით დღეს მოხდება შემდეგ გამარჯვებულის გამოვლენა და მისთვის მედლის, ასე ვთქვათ, სიმბოლური მედლის გადაცემა. ბატონო, ღვინის დღე ფაქტობრივად შუართველის დროს აღინიშნება. საინტერესოა, რატომ შეირჩა ეს პერიოდი, როცა მოსავალი ჯერ არ დაბინავებულა და ბოლომდე არ არის მოწეული? ასე ვთქვათ, მევენახეებს ნაკლებად აქვს დრო, რო ჩაერთონ ღონისძიებაში.
Тумца ртвели цари, ертерти шемат генерализили гуинис культури сазогада сакартвелоши, тамитом игивет уризмис ахали себисту мозидвис кутхит эсет залиян саинтересо да мишнелования туристебистуис, апилобрим сахлебистуис, а ртвели сам уникалур, ткват пенумешит шаертон, карда гуинис дегустации, самитом кадат спаров тоест ртвели спериочи, тайгегмос, мсгавси гонистиебеби. Ватану дартас, асе вегайцна и калтос квебис школа сахел, но радзалиан, мишнеловани мовлена, а тугави туалици нефтром, квебис гуинис дагенебис, узуэлес традицию метод, сионеско сараматериалури, культурули мемкудреобиц эгли статуси, акс миничебули. Андроски, чуен там квебис дамзадебис хелова, пакта бриват креба. Расело дебитам сколи сега гамдена чечлис мкобареобас да гаачес интерес. Тиакти Димадлова, Китхуиствис, Гуинис, Куиреули, Пакти, Уратам, Гонизия, Битка, Истина, Дреси, Калтоши, Мохта, Презентация, Инаугурация, Тушилеба, Сейт, Класи, Калтос, Куеври, Куеврис, Академия, Сахелос, Носколис, Асветкот, Рацари, Залиан, Нишнеловани, Антаргис, Канитаре, Битвис, Винайта, Сулуфрода, Укро, Популяру, Лихтеба, Соплио, Базар, Солет, Куеврис, Гуино, Картули, Куеврис, Гуино, Амитом, Традиции, Шенар, Чунеба, Упрометац, Ахали, Себа, ახალგაზრდების ჩართულობის უზრუნველყოფა, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით მათი დაინტერესება არის მნიშვნელოვანი, ამიტომ აი ეს სახელოსნო აკადემია სწორედ ხელშეუწყობს იმას, რომ ეს ტრადიცია შენარჩუნდეს, კიდევ უფრო გაძლიერდეს ქვეყანაში, პოპულარული გახდეს და შემდგომ მსოფლიო ბაზრებზე ამ ტრადიციით და მეთოდით აყენებული. Да, კონკრეტულად ვინ არის იყალთოს სკოლის დამფუძნებელი, სახელმწიფო ორგანიზაცია თუ კერძო? Эсарит сахемцифо кэрзо танавшом лобис залиан карги шедеги, да мэ фикропром эс школа гидевертхо гавимеоро пикнеба залиан мишнолованни цингадатгули набиджи квеврис гуинис гидев упро метод популяризацииствис да зогадат ам традициис шенарчунебиствис. Да сасрулс экспертебис азрит сакартвелом гуинис туризми ам секторши флагман мимартвулебад унда акциос, имденат дидия миси потенциали. Рамденат витвисет ам потенциалс ра адгилс икавебс эрто туризмши гуинис туризми? Гуинис туризми არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ზოგადად ტურიზმში, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ხას უსვამს აგროტურიზმს. Ჩვენ ბოლო პერიოდში მოგხსენებათ ევროკავშირთან გაფორმებული ასოცირების შეთანხმების ფარგლებში სხვადასხვა მიმართულებები თქვაქვს, ვალდებულებები აღებული, ასევე ვავითარებთ სხვადასხვა სტრატეგიულ ხედებს, რათა დავუახლოვოთ მაქსიმალურად ჩვენი სფერო ევროკავშირის პრაქტიკებს და ერთ-ერთი გახლავთ სოფლის განვითარება, რომელსაც ჩვენ ახლა ვავითარებთ стратегия спиголерифши, да, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი სოფლის განვითარებაში გახლავთ აგროტურიზმი და რა თქმა უნდა ღვინის ტურიზმი და ეს რა თქმა უნდა როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროსთვის, ასევე კერძო სექტორისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება და ფიქრობ ერთ-ერთი მძლავრი საშუალება იმისა, რომ სოფლად ეკონომიკური დივერსიფიცირება მოხდეს და ადამიანს ქონდეს დამატებითი შემოსავლის მიღების წყარო გარდა თქვა სოფლის მეურნეობიდან შემოსული შემოსავლების. Ასე რომ ჩვენის მხრივ ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა სწორედ ღვინის ტურიზმის და ზოგადად აგროტურიზმის განვითარებას ქვეყანაში. Მადლობა ბატონო ნოდარ მსმენელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე ნოდარ კერესელიძე, ჩვენ განვაგრძელებთ.